თქვენ ყურებთ Star Wiz-ს და უსმენთ რადიო Star FM-ს. მოგესალმებით. ეს არის გადაცემა ახალგაზრდული აქცენტები. მე მისი ავტორი და წამყვანი ნოდარ თაძე გახლავართ. მოტივაცია უნდა კონდეს იმის, რასაც აკეთებ. უნდა გინდოდეს, უნდა გწამდეს შენი საქმის. უნდა დაიცვა შენი იდეები, შენი მოსაზრებები. უნდა შექმნა ახალი, უნდა იბრძოლო მისთვის. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა მოტივაცია. თუ რამდენად მოტივირებულნი არიან დღეს ახალგაზრდები. რამდენად უწყობენ ხელს მოტივაციის ამაღლებაში უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტებს და ზოგადად რა დამოკიდებულება აქვს საზოგადოებას მოტივაციასთან დაკავშირებით. გადაცემა ახალგაზრდული აქცენტების საორგანიზაციო ჯგუფმა დაიწყეთ სოციალური კამპანია მე მოტივატორი ვარ, რომლის მიზანია შევაჩეროთ დემოტივაცია საზოგადოებაში. თუ თვლით რომ ხართ მოტივატორები, შემოერთდით ჩვენ სოციალურ კამპანიას. გადაიღეთ სიმბოლურად სელფი ხელზე ძახლის ნიშნის გამოსახულებით. გამოგზავნეთ გადაცემა ახალგაზრდული აქცენტების Facebook-ის გვერდზე. და რა თქმა უნდა, გამოიწვიეთ თქვენი მეგობრები, რათა ერთად შევაჩეროთ დემოტივაცია საზოგადოებაში. ეს ყოველივე კი რა თქმა უნდა განთავსდება ჩვენს Facebook გვერდზე. თემასთან დაკავშირებით ჩავატარეთ გამოკითხვა სტუდენტებში და ასევე გავისაუბრეთ უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების ლექტორებს. ახალგაზრდების მოტივაციასთან დაკავშირებით თავიანთი მოსაზრებები დააფიქსირეს. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორმა ბატონმა არჩილ ფრანგიშვილმა, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის რექტორმა ბატონმა ზურაბ ვადაჭკორიამ და ასევე სუხიშვილის სასწავლო უნივერსიტეტის რექტორის მოადგილე ქალბატონმა ეკატერინე სუხიშვილმა, რომლებიც ასევე შემოერთდნენ გადაცემა ახალგაზრდული აქცენტების სოციალურ კამპანიას მე მოტივატორი ვარ. მოტივაცია არის ორი ტიპის: გარე მოტივაცია და შიდა მოტივაცია, რომელზე ვისაუბრთ. თუ გარე მოტივაციაზეა საუბარი, მაშინ ჩვენ საუბრობთ იმაზე, თუ რა გარე მოვლენები, თქვათ იგივე მედია, იგივე ტელევიზია, იგივე ასე ვთქვათ ახლობლები, მეგობრები და ისინი რა გავლენას ქონებენ იმაზე, თუ ესა თუ ის არჩევანი როგორ გავაკეთოთ. ხო, ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ არსებობს რაღაცა მიზანი, ჩვენ ვაფორმირებთ მიზანს და გვინდა ბიზნეს მიღწევა. ეს არის გარე მოტივაციის შემთხვევაში. არის შიდა მოტივაცია, რომელიც გაცილებით საინტერესოა და რომელიც სინამდვილეში არის მოტივაცია. მე წარმოვიდგინოთ ასეთი რაღაც: გარედან ფორმირებული ჩვენი რაღაც მიზანი და ყველაზე კარგ შემთხვევაში ვახცევთ ამ მიზანს. მე შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ეს მიზანი ის არ არის, რაც სინამდვილეში ჩვენ გვინდოთ. ანუ მიზანი და მოტივაცია სხვადასხვა რამეა. შეიძლება შენ გინდოდეს ძალიან კარგი სამსახური, გინდოდეს ვთქვათ კარგი შემოსავალი და ასე შემდეგ. ეს არ არის მოტივაცია, ხო? ეს არის მიზანი, მიღწევა გინდა ამის. და შენ ყველაფერს აკეთებ იმისათვის, რომ შენ ამას მიაღწიო. ეს უდი არ არის, ეს კარგი ამ არის, მოტივაციასთან არანაირი კავშირი არ არის. მოტივაცია გაცილებით სიღრმისეული. და ეს სწორედ უკავშირდება შიდა მოტივაციას. მაგრამ მაგალითს მოგიყვანთ და მიხვდებით რაზეა საუბარი. წარმოიდგინოთ ადამიანის ტვინი, რომელიც შედგება 100 მილიარდი ნეირონისგან, რომელსაც აქვს თავის ძალიან რთული კავშირები, იერარქიები და ასე შემდეგ. ყოველ წუთში ხდება, ყოველ წამში დაახლოებით 700-დან 1000-მდე ახალი კავშირი იბადება. ადამიანი აზროვნებს. ეხლა რა ხდება? რამდენს პროცენტს ვიყენებ ჩვენი ტვინის? 7%-მდე. მაქსიმუმი არის, გენიოსები იყენებენ 13%-მდე, ეს არის დაფიქსირებული, დანარჩენი არის პოტენციურად შესაძლებელი, მაგრამ ჩვენ ამას არ ვიყენებთ. ეხლა წარმოიდგინოთ მოტივაცია. მოტივაცია არის ერთობლიობა ბევრი რაღაცის. ეს არის ფილოსოფია. ჩვენ უნდა ვიცოდეთ მოტივაცია კარგად რა არის, მაშინ ნეიროფიზიოლოგიაში უნდა გადავიდეთ. ესე იგი, ჩვენ რა შევქმნათ? შევქმნათ მიზნები თუ შევქმნათ სისტემა? აი ამაზეა საუბარი. თუ ჩვენ გვინდა შევქმნათ მიზნები, ეს მოტივაცია არ არის. თუ ჩვენ გვინდა შევქმნათ სისტემა, ეს უკვე არის მოტივაცია. ეხლა გადავიდეთ უფრო პრიმიტიულ ამაზე, ხო, კითხვაზე. როგორ უნდა დავეხმაროთ ადამიანს იმისთვის, რომ მას მოტივაცია გაუჩნდეს? უპირველეს ყოვლისა, მან უნდა დააგროვოს ცოდნა, ხო? ეხლა ნახეთ რა არის საინტერესო, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი: ცოდნის დაგროვება მასივი ინფორმაციის თუ იმის დამახსოვრება? აღმოჩნდა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია ინფორმაციის დამახსოვრება, არა ინფორმაცია. რა თქმა უნდა, ინფორმაცია უნდა მიიღო, მაგრამ ეს არ არის პირველადი მთავარი. უნდა დაიმახსოვრო ინფორმაცია. ჩვენ რას ვაკეთებთ? ჩვენ ყოველდღე ვყურებთ უამრავ გადაცემებს, ვიღებთ უამრავ ინფორმაციას და მინიმალურს ვიმახსოვრებთ.
ესე იგი, უნდა ასწავლო ადამიანს დამახსოვრება. ეს ყველაფერი არის სტუდენტთან დაკავშირებული, მოსწავლესთან დაკავშირებული, ამიტომ გეუბნებით ამას ყველაფერს. ესე იგი, შენი სწავლების მეთოდოლოგია, მეთოდიკა უნდა იყოს აგებული ისე, რომ რაც შეიძლება მეტი დაიმახსოვროს, როგორ უნდა დაიმახსოვროს ადამიანმა და რატომ რომ რა მეთოდებით იმახსოვროს. მე თავიდან დავიწყე ადამიანის ტვინის სტრუქტურაზე საუბარი, სწორედ აქედან გამომდინარე. არის ორი რამ. არის ის, რაც შენ გინდა ძალიან რომ დაიმახსოვრო და ვერ იმახსოვრებ. რატო? თუ ყველაზე კარგად შენ იმახსოვრებ იმას, რაც გადადის ჩვეულებაში. ხო? ესე იგი, შენ ცოდნა უნდა გადაიყვანო ჩვეულებაში. თუ შენ გადაიყვანე ეს, მაშინ შენის მუდმივად გამახსოვრო და ძალიან რთულია ჩვეულების, ასე ვთქვათ, აღმოფრა, ხო? მაგალითად, სიგარეტის მოწევის ან სხვა რაღაცის, ხო? ძალიან რთულია ამის ყველაფრის მერე განდევნა შენგან. ესე იგი, უნდა შენ გქონდეს ისეთი მეთოდიკა სწავლების, ისეთი მეთოდოლოგია სწავლების, რომ სტუდენტმა შეძლოს, მოსწავლემ შეძლოს, ცოდნა გადაიყვანოს ჩვეულებაში. ეს არის ყველაზე მთავარი. როგორ შეიძლება ამის გაკეთება? ამის გაკეთება შეიძლება მაშინ, როცა მაქსიმალური ინფორმაცია შენ აზრი, ისეც მან შეიძლება გადაიყვანოს ეს ყველაფერი რაღაც გამოსახულებაში. იმიტომ რომ ადამიანის ტვინი უმეტეს შემთხვევაში მუშაობს გამოსახულებით. თქვენ რო ტექსტს გეუბნებიან, თქვენ აუცილებლად რაღაც გამოსახულებას უკავშირებთ, ხო? ეს არის ყველაზე კარგი ჩაწერის მექანიზმი ტვინში. აი, ამისთვის არის საჭირო, ამისთვის არის მაღალ ტექნოლოგიური ლაბორატორიები საჭირო, ამისთვის არის მაქსიმალურად პრაქტიკაზე ორიენტირებული სწავლება საჭირო. თუ ამას შენ შეძლებ, მაშინ გამოდისო დიდი ზღვა ინფორმაციის, მას შეუძლია დაიმახსოვროს და თუ ის დაიმახსოვროს ისე, რომ გადავიდეს ერთხელ, ორჯერ, ათჯერ გააკეთოს, აჟილ გამეორს. აქ შემთხვევაში ეს გადაუვა მას ჩვეულებაში. აი, мотиваცია იბადება მაშინ. ჩვენ ვცდილობთ, რომ ტექნიკური უნივერსიტეტი გადავიყვანოთ სწორედ აი ამ სწავლის ტიპს. რომ ჩვენ მაქსიმალურად თეორიიდან მინიმალური დავტოვოთ, ასე ვთქვათ, ოდენობა საათების თეორიაზე და მაქსიმალურად მივცეთ სტუდენტ საშუალება, რომ ლაბორატორიებში და პრაქტიკულ მეცადინეობებში და ამეებში მან რეალურად თავის თვალით დაინახოს ის, რაც დაფაზე იწერება ერთი ფორმულით. ეს კიდე მთელი პროცესია. აი, მხოლოდ ამ დანახვის შემდეგ, ბევრჯერ გამეორების შემდეგ, როცა შენი თვალით ხედავ პროცესს, შენ ეს გამახსოვდება და ეს გადის უჩვეულებაში. აი, ასე. თქვენ ისეთ ერთ პატარა მაგალითს მოგიყვანთ და მე მგონი ყველაფერი ნათელი იქნება. ერთმა ქალბატონმა დაინახა პავლო პიკასო და მივიდა და უთხრა, იქნებ დამხატოთ. პიკასო მორწუჩი დახატა. და უთხრა რომ 100000 დოლარი უნდა მომცეთ ამ ნახატშიო და რა ამბავი 100000 დოლარი ორ წუთში დამხატეთო. იმისთვის რომ მე თქვენ ორ წუთში დამიხატეთო, ამისთვის მე მთელი ჩემი სიცოცხლე ვემზადებოდი და მუშაობდი. აი, ეს არის მარტივი. ყველაფერი გენიალური კიდევ ერთია. როცა სწავლობთ, უნდა იცოდეთ არ მიაჯინდეთ რაღაცას, რომელიც არის აი ძალიან რთული თქვენთვის, ხო? აი მომენტში არ შედის თავში. მომენტალურად უნდა განთავისუფლდეთ, სხვა საქმეზე გადახვიდეთ, ტვინი განთავისუფლოთ და აუცილებლად იმას შეისწავლეთ, გაცილებით მარტივად, ვიდრე დაჟინებით. რატომ? ტვინს უნდა თავისუფლების დიდი ხარისხი. არ უნდა გააწვალო, არ უნდა დაჟინებით მოთხოვო ის, რაც მისთვის ახლა მეუღებელი. ამას ყველაფერს ყვები იმისთვის, რომ თვითონ სასწავლო პროცესი უნდა გახდეს ასეთი. თუ ჩვენ მოვახერხებთ და სასწავლო პროცესს აი ამ ტიპის მეთოდოლოგიად, ასე ვთქვათ, მივართმევთ ჩვენ სტუდენტებს, მაშინ იქნება ძალიან ბევრი წარმატებული. არის ღრმად მოტივირებული ხალხი, არის ზედაპირული ხალხი. ღრმად მოტივირებული ხალხი მხოლოდ და მხოლოდ სწორი, ასე ვთქვათ, ნაბიჯებით აღწევენ თავის მიზნებს და ნაკლებად მოტივირებული, ფუქსავატი, ასე ვთქვათ, იოლად ამყოლი და წამყოლი, ეს ყოველთვის ეძებს მარტივ გზებს მისაღწევად. ეს არის იგივე თავის გამოჩენა იმ დონეზე, რომლის რა დონისას თვითონ არ არის. ხშირად ვიღებ ჩვენ ამ სურათებს და სურათს, მაგრამ ეს არ არის იმის რეალური მიზანი, ეს არის უბედურება. მას გონია, რომ ეს მისი მიზანია, მერე ის აღწევს რაღაცას, რომელიც მერე ხვალ, ასე ვთქვათ, ხვდება, რომ ეს მისი არ არის, ამიტომ მას უწევს უკვე ახალ მიზნებზე მუშაობა და ღრმად მოტივირებული ირჩევს სწორ მიზანს. ეს არის ერთი მიზანი მისი და ის მას აღწევს და მაშინ არის ის ბედნიერი. ერთი რამე ვთქვათ, მიზნის მიღწევა და ბედნიერება ძალიან ახლოს არის ერთმანეთთან. თუ თქვენ აღწევთ მიზანს, თუ თქვენ შრომით ხარობთ, თუ ეს თქვენი პარალელურად ხუბიც არის, ანუ გაძლევთ სიამონებას, ხო? მაშინ ეს არის ბედნიერება. არის ხალხი, სადაც რეალურად ჯანსაღი კონკურენცია, ეს არის განათლებიდან გამომდინარე, შინაგანი მოტივაციებიდან გამომდინარე და არის ხალხი, რომელსაც ჯანსაღი კონკურენცია მიუღებელია.
სამწუხაროდ ხშირი ასეთ შემთხვევები. Ინტერესი სამედიცინო უნივერსიტეტისადმი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტისადმი ყოველწლიურად იზრდება. Ერთ მაგალითს მოვიყვან. Ამის ყველაზე მეტად დამადასტურებელი არის ფიქრობ პირველად განაცხადი აბიტურიენტობის დროს. აბიტურიენტი ყოველთვის აღნიშნავს პირველად იმას, რაც მას უნდა. 2014 წლის მიღებაზე არც ერთ უმაღლეს ასაკობრივ სამედიცინო პროფილის, არც ერთ ფაკულტეტზე ერთი კაციც კი არ ყოფილა ერთ ადგილზე. Წელს გაჩნდა ესეთი უნივერსიტეტები და სამედიცინო უნივერსიტეტში შარშან კონკურსი იყო პირველი განაცხადის მიხედვით 2.5 მედიცინის ფაკულტეტზე ერთ ადგილზე, წელს 3.8 კაცია ერთ ადგილზე. Რაც თავისთავად საკმაოდ ყველაზე მაღალი მაჩვენებელი. Unde a რომ პირველი განაცხადის მიხედვით კონკურსი საერთოდ საქართველოში 12 უმაღლეს სასწავლებელში იყო ერთი კაცი ერთ ადგილზე მეტი ერთ ადგილზე დანარჩენზე იყო ერთ კაცზე ნაკლები ერთ ადგილზე სამედიცინო უნივერსიტეტი აქ მესამე ადგილზე გამოვიდა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი და ჯავახიშვილის უნივერსიტეტის შემდგომ სადაც ხაობები იყო 2.5-ში მხოლოდ და მხოლოდ 2.5-ში აღსანიშნავია ერთი ფაქტორი, რომ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში არ ხორციელდება სახელმწიფოს მიერ სრულად დაფინანსებული არც ერთი პროგრამა. მაშინ, როდესაც ეს ძალიან კარგია, საქართველოში ასეთი პროგრამების რიცხვმა 21-ს მიაღწია. Თუ ამასაც გავითვალისწინებთ, რომ არც ერთი პროგრამა არ ხორციელდება, მაშინ ჩავთვლით, რომ აქ ინტერესი კიდევ უფრო დიდია. Ამდენად, დღეს იმ პროცესებმა, რომელიც მიმდინარეობს ქვეყანაში და განსაკუთრებით ჯანდაცვაში, საყოველთაო დაზღვევა მაქვს ხელმძღვანელობაში, კიდევ უფრო მეტად გაზარდა აბიტურიენტების ინტერესი თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტისადმი და ზოგადად სამედიცინო პროფილის სპეციალობებისადმი. Ამდენად სტუდენტები, რომლებიც ჩვენთან მოდიან მედიცინის შესასწავლად, უფრო მოტივირებულები არიან და მე მინდა ვთქვა, რომ საერთო საშუალო სკალირებული ქულით თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი აბიტურიენტების ქულა მაქვს ხელმძღვანელობაში. ერთ-ერთ პირველ ადგილზე არის. ყოველივე ეს კომპლექსი იძლევა იმის თქმის უფლებას, რომ ჩვენი სტუდენტები, ქართველი სტუდენტები მოტივირებულები არიან. თუ ახლა ამას დავამატებთ იმას, რომ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში მსოფლიოს 55 ქვეყნის მოქალაქეები სწავლობენ, ესე იგი საქართველოს გარდა 55 ქვეყანაში გვეყოლება უკვე ჩვენი კურსდამთავრებულები, რაც კიდევ უფრო მეტად წევს ჩვენი უნივერსიტეტის რეიტინგს, საერთაშორისო რენომეს, ინტერესი ჩვენი უნივერსიტეტისადმი და მის სპეციალობებისადმი კიდევ უფრო მეტად გაიზრდება მომავალში. საერთაშორისო კავშირები, რომელსაც ჩვენ დავამყარებთ და გვაქვს დამყარებული და პარტნიორობთ 100-ზე მეტ უნივერსიტეტთან და საერთოდ საერთაშორისო ურთიერთობები ჩვენი ძირითადი პრიორიტეტია, ინტერნაციონალიზაცია ჩვენი ძირითადი პრიორიტეტია. ეს საჭიროა არამარტო უნივერსიტეტისათვის, მისი იმიჯისათვის, არამედ ქვეყნის ეკონომიკისთვისაც. იმიტომ რომ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ეს დათლები გვაქვს, ერთ წელიწადში საქართველოში ჩვენი უცხოელი სტუდენტების მიერ დახარჯული თანხა დაახლოებით უსწორდება იმ თანხას, რომელიც შემოდის ქვეყანაში ქვეყნის გარეთ ქართული ღვინის გაყიდვით. Აი, ასეთია დღეს მდგომარეობა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში, სადაც 2000-ზე მეტი უცხოელი სწავლობს. Აქაც დინამიკა ძალიან შთამბეჭდავია, იმიტომ რომ 5 წლის წინ იყო 10-ჯერ ნაკლები 200 უცხოელი სწავლობდა ჩვენთან. უპირველეს ყოვლისა, ხა მოტივაციის ასამაღლებლად, რა თქმა უნდა, ის ღონისძიება, რომელიც გატარდა ბოლო წლებში, ამ ყველაფერმა ამაღლა მოტივაცია. Პირველი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი ერთადერთი სამედიცინო პროფილის უმაღლესი სასწავლებელია საქართველოში, რომელსაც აქვს საკუთარი საუნივერსიტეტო კლინიკები. ასეთი კლინიკა ჩვენ 5 გვაქვს, ერთი მოზრდილთა საავადმყოფო, პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის სახელწოდებით გოდამაყრის ქუჩაზე, მეორე ბავშვთა საავადმყოფო ჟვანიას სახელობის პედიატრის აკადემიური კლინიკა და სამი სტომატოლოგიური კლინიკა თბილისში. გარდა ამისა, ჩვენი კლინიკური ბაზები განლაგებულია სხვადასხვა კერძო თუ სახელმწიფო სამედიცინო დაწესებულებებში. ამან თავისთავად განაპირობა ძალიან დიდი ინტერესი საქართველოს მოქალაქეების და რა თქმა უნდა ჩვენმა საერთაშორისო კავშირებმა, ჩვენმა გაწევრიანებამ ევროპის განათლების სამედიცინო ასოციაციაში და სხვათა შორის იქ ძალიან აქტიურმა მოღვაწეობამ, ეს ასოციაცია, ამ ასოციაციაში შექმნილია სამუშაო ჯგუფები, რომელსაც MEDINI ჰქვია, Medical Education in Europe, და იქ შედიოდა 29 უმაღლესი სასწავლებელი, 37 ევროკავშირის უმაღლესი სასწავლებელი იყო ევროკავშირის ქვეყნებიდან,
Ara Evropa și risca că nu vei da nicot. Erti turcul i-a mărit să se abilete, voi să hanți, voi să amintiți la universitate. Când apare este erta da revoli, ce ni studente bis, u școli studente bis, interesi ce ni da mi gana pe roi, să amintiți la universitate, magal să erta și risca autorități. Care da mi sa, ce ni u care este stormeti slidan, da vi scat, erta oblivi, să erta și risca programe bișe mușeva, ce ni partnere pe tenerta. Să curat rebuie rog, guax, bacalaria, ce este ti programa, ce ni prank, colegi pentru noi, tăi să zicem ori diplomi, pranguli, capturi de pranguli, da, ori atât să amintesc, da, uite, echimismul za debis, americului programa, emorisul universității tăi, tăi, certe boli state, romelici, americului curriculum, mi-am hedit horțiel deba, ramat, ideo metat gazarda, interesi să amintesc universității, să amintesc, rog, ce-mi spun că la chepsi, a se văd scoilepsi. Ziri tadi, a ieșarit, da, garda amisa, ceni usazul, șesadul, lebi, stagire bisa, europis, da, șerte, bustate, bisu, mali sa se ulepși, da, lebit, samasi, studente, covățului, da, gadi stagire, bisa, Europa, sa da, șerte, bustate. Mașii rot să mi studenti vi avi, da, esi rot, mustatrianț, lepși. Ce am tis roiegit, ha, trom, rad, os, aulop, de sametitina universității, da, ce mi motivația rai, o, auțele, vlad, vet, hotiro, pirveli, rați, o, imit, omrom, mi psahura, ce mi halhistuis, ce mi samșoblostuis. Da, esic nebude, ce mi motivația. Tum sa me picropro, trevantel, dresul, cu studente, bis, da, muki de buleva, am cu la prismi marți, zalian și ițuala. Motivația, imit, omrom, miro, zalian, gargi, gana, treba. Ari საჭირო, იმიტომ რომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უნდა ემსახურო შენ სამშობლოს და შენ ხალხს, მაგრამ პირველ რიგში აუცილებლად უნდა შეძლო შენი თავის შენახვა. Მიიღო ცოდნა, მიიღო უმაღლესი განათლება საბაკალავრო თუ სამაგისტრო პროგრამებით, აუცილებლად უნდა შეგეძლო შესაბამისი სამსახურის შოვნა, რა თქმა უნდა შესაბამისი ანაზღაურებით. Ეს უნდა იყოს მოტივაცია იმისი, რომ შენ გახვიდე უკვე ფართო ასპარესზე და შეძლო იმისი კეთება, რაც გიყვარს, რაც შეგიძლია, რაც ისწავლე, რაც შეითვისე მთელი ამ წლების განმავლობაში. Საკმაოდ დიდ ინვესტიციას დებენ მშობლები დღეს. Ჩემი სტუდენტობა იყო ესის პერიოდი, როდესაც ჩვენ უმაღლესში ვაფარებდით და სწავლება იყო უფასო. Დღევანდელი სტუდენტი საკმაოდ დიდ თანხას ხარჯავს განათლების მიღებისთვის. Ამიტომ ჩადებული თანხა ყოველთვის ადეკვატური უნდა იყოს. Მას უნდა შეეძლოს დასაქმება შესაბამისად თავისი ცოდნისა. Sana magaz გააკეთებს, აუცილებლად უნდა ჰქონდეს მოტივაცია უნივერსიტეტში და აი ეს მოტივაცია ჩვენ უნდა შეუქმნათ. Გარემო პირობები, მაღალი ხარისხის განათლება, შესაბამისი მაღალკვალიფიციური პედაგოგები, სათანადოდ ჩატარებული ლექციები და შესაბამისი ღონისძიებები, რაც სტუდენტისთვის აუცილებელია. Რა თქმა უნდა, განათლებასთან ერთად უნდა იყოს აუცილებლად სხვა დანარჩენი ასე ვთქვათ, ღონისძიებები იქნება, მათ მიერ შესრულებული გართობა იქნება, ეს ერთმანეთად კომპლექსურად უნდა ხდებოდეს ეს ყველაფერი და მოტივაცია უნდა ჰქონდეს ბავშვს, სიხარულით უნდა მოდიოდეს უნივერსიტეტში და უნდა ბედნიერი იყოს, იმიტომ რომ აქ არამარტო განათლებას მიიღებს, არამედ გარემო პირობები ექნება შესაბამისი, შესაბამისი სამეგობრო წრე ეყოლება და დამოკიდებულება და ურთიერთობა ექნება ძალიან ახლობლური, მეგობრული და თბილი. Ძალიან ბევრს ნიშნავს აი ეს მოტივაცია სტუდენტისთვის, რასაც რა თქმა უნდა ჩვენ უნდა ვუქმნიდეთ და აუცილებლად უნდა უქმნიდეს სახელმწიფო. Სახელმწიფოს უნდა შეეძლოს, რომ სტუდენტი უნივერსიტეტიდან გასული, კურსდამთავრებული, მიღებული გარკვეული კარგი ცოდნით და კარგი განათლებით შეძლოს, რომ შესთავაზოს მას სამუშაო ადგილები. Სახელმწიფოზე ეს ძალიან არის დამოკიდებული. Მოტივირებული უნდა იყოს ახალგაზრდა, რომ იცხოვროს ჩვენ ქვეყანაში და სურვილი ჰქონდეს, რომ შექმნას და წინ წავიდეს ჩვენი ქვეყანა. Იყოს ძლიერი და ისეთი, როგორც სხვა ძლიერი ქვეყნები არიან. Იმიტომ რომ ესენი არიან ჩვენი მომავალი. Ჩვენ 20 წელია უკვე ვარსებობთ. 20 წლის იუბილეს აღნიშნავთ, ასე ვთქვათ, 20 წლიან რეჟიმში ვმუშაობთ ახლა და რა თქმა უნდა, ამ 20 წლის მანძილზე ძალიან ბევრი გავაკეთეთ იმისთვის, რომ დღევანდელობამდე მოვსულიყავით.
Da, stilul pe ur universitete tangos, heșecrule patate poli, minde githratrom, sul oriote quiriscin, gorșit stat pilișit, gorșit chuen, icitrom chuen, quaus sata ofici, gorșit stat pilișit, corpus epist, auleba orivegan mimdinareops, chat arda. Mie საერთაშორისო საგანმანათლებლო გამოფენა, სადაც მონაწილეობდა 20 ამერიკული საუკეთესო უნივერსიტეტი, რომელიც გვთავაზობს სხვადასხვა გაცვლით პროგრამებს. Ჩვენ რამოდენიმესთან გავაფორმეთ მემორანდუმი, რომელიც, რა თქმა უნდა, ეხა გამგვიგზავნის კონკურსის სახით იქნება ეს ყველაფერი და შესაბამისად ის, ვინც ამ კონკურს გაივლის და დაიმსახურებს, მოხდება 100%-იანი დაფინანსებით სწავლებას გაივლის ამერიკაში. Ეს იქნება ერთწლიანი თუ ორწლიანი საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამები პარალელურად ჩვენ უნივერსიტეტთან ერთად. Და არის კიდევ სხვადასხვა ძალიან ბევრი შემოთავაზებები, რა თქმა უნდა, ამაზე მარტო ჩვენ ვერ ვიზრუნებთ. Სტუდენტმაც ხელი უნდა შეგვიწყოს. Სტუდენტს ძირითადად ევალება ცოდნა და ინგლისური ცოდნა იმ სპეციალობით, რა მიმართულებითაც არის ხოლმე რომელიმე დარგში ეს გაცვლითი პროგრამა და აგრეთვე ინგლისურის კარგი ცოდნა. ინგლისურის ცოდნა ეს აუცილებელია, რაც ზოგჯერ ხელსაც გვიშლის, იმიტომ რომ არის კარგი სტუდენტი და ინგლისურის ნაკლები ის საშუალო დონე და უშუალოდ ხელს უშლის იმაში, რომ ის მოხდეს ამა თუ იმ პროგრამაში. Ei, ეს რა თქმა უნდა მოტივაცია სტუდენტისთვის, რომ მოხდეს ჩვენ უნივერსიტეტში და კიდე გვაქვს ძალიან ბევრი სხვა ღონისძიებები, რითიც დაუშვათ ვცდილობთ, რომ სტუდენტი ჩვენით გაყოფილი იყოს. Წელს ჩავაბარე ჩემს უნივერსიტეტში, საქართველოს უნივერსიტეტში და უკვე ხვდები და ვგრძნობ, რომ ყველა მუშაობს იმისთვის, რომ ჩვენ ქონდეს მოტივაცია ვისწავლოთ კარგად, თუნდაც გაცვლითი პროგრამები, რომელიც მეორე წლიდან იწყება, მეორე კურსიდან, და ვიცით ბავშვებმა, რომ მხოლოდ მაღალი მოსწრების სტუდენტები მოიპოვებენ ამ გაცვლითი პროგრამაში მონაწილეობის უფლებას, უკვე ვიცით, რომ კარგად მოვისწავლოთ და კარგად მოვიქცეთ და ქონდეს მაღალი გუნები და, რა თქმა უნდა, ეს არის მომოტივირებელი ჩვენთვის. ასევე სტიპენდიებიც, რომელიც მიღება ძალიან რთულია და პრესტიჟულია, არის ჩვენთვის სამახალისებელი. Მე პირადად კმაყოფილი ვარ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, ვარ ბიზნეს ინჟინერინგის ფაკულტეტზე, გვაქვს ტელევიზია, სტუდენტური ტელევიზია, ვეუფლებით პრაქტიკას თავისთავად და რა ვიცი, მე კმაყოფილი ვარ ძალიან, სწავლობ, მომწონს, დაკავებული ვარ, აქტიურ ცხოვრებას ვეწევი. კმაყოფილი ვარ სრულიად. საქართველოს უნივერსიტეტი ნამდვილად უნივერსიტეტი, რომელიც სტუდენტს აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ განახორციელონ ნებისმიერ იდეათ, მისი აზრი და დააყენონ წინაპნაძე. ანუ არსებობს შესაბამის კლუბები ჩვენს უნივერსიტეტში, რომელიც პირდაპირ არ გამიზნული იმისთვის, რომ ზუსტად მოტივირებისთვის, რომ ნებისმიერ იდეათ, რაც იქნება, განახორციელონ ნებისმიერმა სტუდენტმა, იქნება ეს პირველი კურსელი, იქნება თუ მაღალ კურსელი, ან გაწევრიანდნენ არსებულ კლუბებში და მიიღონ შესაძლებლობა განახორციელონ, დააფიქსირონ თავისი აზრი და განახორციელონ შესაბამისად ეს იდეა რა. ნამდვილად არის მოტივაციისთვის, არაჩვეულებრივ უნივერსიტეტთან ნებისმიერ აბიტურიენტს სრული პასუხის გაგებით ურჩევ, რომ ჩააბაროთ საქართველოს უნივერსიტეტში და მოტივაციისთვის ყველაფერი მეორეულად შესაძლებლობა ექნება. ვარ საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტი და ანუ ჩემი უნივერსიტეტი სრულიად მაძლევს იმის მოტივაციას, რომ მივიღო მაღალხარისხიანი განათლება. ტრენინგებს ჩატარებულს არ ვესწრები საკმაოდ ხშირად, თუმცა ლექციები და ანუ საკმაოდ პროფესიონალი ისეთი ლექტორები იძლევიან ამის საფუძველს. მე ვარ საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის სეუს სტუდენტი, ძალიან მომწონს ჩემი უნივერსიტეტი, მაძლევს ხარისხიან განათლებას, გამორჩევა აგრეთვე სტუდენტური ცხოვრებით, აქ აქვს ბევრი სტუდია და რაც ყველაზე ძალიან მომწონს არის ის, რომ გავდივარ სხვადასხვა სტაჟირებას სხვადასხვა ადგილებში. ჩვენ ვარ ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე და ეხა გვთავაზობენ ტელევიზიაშიც, აგრეთვე გვხსნიან ჩვენ სტუდიას და თვითონ სასწავლებელშიც გვექნება ჩვენი სამუშაო. სწავლის მოტივაციას უნივერსიტეტი გააჩნია, რომელი უნივერსიტეტი იქნება. ანუ ჩვენი უნივერსიტეტი იმდენად არ გვაძლევს სწავლის მოტივაციას, არც არანაირი წახალისება, არაფერი არ ხდება, მაგრამ იმის დამიუხედავად, რომ სწავლობ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში და საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს აქვს ისეთი სახელი, რომ სწავლა არ არის,
პირიქით ძალიან მაგარი მოთხოვნა მაქვს, ძალიან მაგარი ლექტორები მყავს. ვსწავლობ დღეს და ღამეს ვასწორებ. არ ვიცი იმაზე ნაკლები ვიდრე ჯავახიშვილის სტუდენტმა, მაგრამ როგორც ასეთი мотиваცია არ არის ჩვენს უნივერსიტეტში და მე ვარ мотиваტორი. მე мотиваტორი ვარ. მე ვარ мотиваტორი. მე ვარ мотиваტორი. მე ვარ мотиваტორი. მე ვარ мотиваტორი. გადაცემა ახალგაზრდული აქცენტები საორგანიზაციო ჯგუფი ვიწყებთ სოციალურ კამპანიას მე мотиваტორი ვარ, რომლის მიზანია შევეჩეროთ დემოტივაცია საზოგადოებაში. თუ თვლით, რომ ხართ мотиваტორი, შემოერთდით ჩვენ სოციალურ კამპანიას, გადაიღეთ სიმბოლურად სელფი ძახილის ნიშნის გამოსახულებით. გამოაგზავნეთ გადაცემა ახალგაზრდული აქცენტების Facebook-ის გვერდზე და გამოიწვიეთ თქვენი მეგობრები, რათა ერთად შევაჩეროთ დემოტივაცია საზოგადოებაში. ეს ყოველივე კი რა თქმა უნდა აიტვირთება ჩვენი Facebook-ის გვერდზე. მე мотиваტორი ვარ.